საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლები მთელი ქვეყნის მასშტაბით ინტენსიურად ატარებენ ღონისძიებებს. ხეტყის უკანონო მომპოვებელთა გაყალბებული დოკუმენტების გამოყენებით, ხის მასალის რეალიზატორთა და კანონდარღვევით, მოქმედი ხის სახერხი საამქროების გამოვლენა ხილების მიზნით. ბოლო პერიოდში გაიზარდა ხეტყის უკანონო ჭრის შემთხვევები, შესაბამისად საგამოძიებო სამსახურის საქმიანობა ამ მიმართულებით განსაკუთრებით გააქტიურდა. ამ წლის 26 ივლისიდან საგამოძიებო მოქმედებები ერთდროულად დაიწყო იმერეთის, აჭარის, კახეთის, გურიის, რაჭა-ლეჩხუმის და ქვემო სვანეთის, შიდა ქართლის, სამცხე-ჯავახეთისა და სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონებში. საგამოძიებო მოქმედებები და ღონისძიებების ფარგლებში მიმდინარეობს ხემასალის გადამამუშავებელი და რეალიზატორი საწარმოების საქმიანობის კანონიერების შემოწმება. ასევე რეგისტრაციის გარეშე მოქმედი ხის სახერხი საამქროების გამოვლენა. ანალოგიური ღონისძიებები უნდა გატარებულიყო სოფლებში, ჭუბერსა და ხაიში, სადაც ადგილობრივმა მოსახლეობამ ხელი შეუშალა საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებს მათზე დაკისრებული მოვალეობის შესრულებაში. რის გამოც ხსენებულ სოფლებში საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლების უსაფრთხოებისა და საგამოძიებო მოქმედებების ხელის არ შეშლის გამო საჭირო გახდა სპეციალური დანიშნულების რაზმის მობილიზება, რომლის კანონით დაკისრებული უშუალო ფუნქცია მოვალეობა საგამოძიებო მოქმედებების განხორციელების ხელშეწყობის უზრუნველყოფა. აღნიშნული საჭიროება გამოიწვია იმან, რომ სოფელი ჭუბერისა და ხაიშის ადგილობრივმა მოსახლეობამ გზა გადაკეტა საგამოძიებო მოქმედებების ჩატარების ხელშეშლის მიზნით, ქვებით და ხელჯოხებით დააზიანა საგამოძიებო სამსახურის ავტომობილი და საფრთხე შეუქმნა საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. ამ ეტაპზე საგამოძიებო მოქმედებები ტარდება ხეტყის გადამამუშავებელ 39 საწარმოში, ასევე დამატებით გამოვლენილი იქნა რეგისტრაციის გარეშე მოქმედი ხის საამქრო 20. ამოღებულია ათეულობით კუბური მეტრის ხის მასალა. ამასთან ხეტყის მასალის რეალიზაციის კანონიერების შესწავლის მიზნით საგამოძიებო და შემოსავლების სამსახურის თანამშრომლების ერთობლივად გატარებული ღონისძიებების შედეგად ქალაქებში, თბილისში, ქუთაისსა და ბათუმში არსებულ ბაზრობებზე მიმდინარეობს ხეტყით მოვაჭრე 150-ზე მეტ ობიექტზე ინვენტარიზაცია. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 210, 192, 287 პრიმა და 303 მოხლებით. და ბოლოს, ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური კვლავაც ყველა სამართლებრივ ბერკეტს გამოიყენებს და შეასრულებს კანონდებლობით დაკისრებულ ვალდებულებებს და გამოავლენს აღკვეთს ხეტყის უკანონო მოპოვება რეალიზაციის ფაქტებს. კანონის შესაბამისად დაიჯდება ყველა ის პირი, ვინც ჩართულია აღნიშნული დანაშაულებრივ საქმიანობაში ან ხელს აფარებს ამ საქმიანობას. კონკრეტული პირების პასუხისგებლობა